მოგესალმებით, მე ვარ ნათია გაჭავა, ფოტოგრაფი 11 წლიანი გამოცდილებით. დღეს ვიმყოფებით ჩემს ფოტოსტუდიაში და მინდა გაგიზიაროთ კატალოგის გადაღებისას ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები. ამ შეცდომების დაშვების გამო სამწუხაროდ საბოლოო შედეგი გამოდის ან დაბალი ხარისხის, ან არა ისეთი, როგორიც რეალურად სურს ბრენდს და ფოტოგრაფს კატალოგის გადაღებისას. ასე რომ თუ გაითვალისწინებთ იმ რჩევებს, რომლებსაც მე დღეს თქვენ მოგცემთ, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი შედეგი ბევრად უფრო კარგი და ხარისხიანი იქნება. ასე რომ მოდით დავიწყოთ. პირველი შეცდომა კატალოგის გადაღებისას ეს არის, როდესაც მოდელს ხშირ შემთხვევაში სთხოვენ, რომ თვითონ გაიკეთოს მაკიაჟი და ვარცხნილობა და ისე მოვიდეს გადაღებაზე. ანუ ბრენდს და გუნდს არ ჰყავს გუნდში ისეთი პროფესიონალი წევრები, როგორიც არის ვიზაჟისტი, როგორიც არის ვარცხნილობის სტილისტი, სპეციალისტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის გადაღების დროს და საკმაოდ წევს გადაღების დონეს მაღლა. სამწუხაროდ მოდელს არ აქვს პროფესიონალური არც ვიზაჟისტის და არც რა თქმა უნდა ვარცხნილობის სტილისტის უნარჩვევები. შესაბამისად, მოდელი რეალურად გაიკეთებს ყოველდღიურ მაკიაჟს, ისეთ როგორიც გაკეთებას იცის და ყოველდღურად ატარებს. ეს არ არის პროფესიონალური მაკიაჟი. სტუდიაში ხელოვნური განათებით გადაღების დროს კი ჩვენ გვჭირდება სპეციფიური მაკიაჟი, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ. კონკრეტულად კი სახე უნდა იყოს შედარებით უფრო ბზინვარე, უფრო ცოცხალი, ვიდრე აი ყოველდღიურად, როდესაც მოდელი ატარებს თავის მაკიაჟს. ამიტომ აი ეს დეტალები და წვრილმანები იცის პროფესიონალმა ვიზაჟისტმა, რომელიც აუცილებელი არის, რომ გადაღების გუნდში იყოს იმისთვის, რომ ჩვენ დავდოთ ხარისხიანი შედეგი. ვარცხნილობასაც რაც შეეხება, არის ძალიან ბევრი დეტალი, რომელიც ასევე უნდა იყოს გასათვალისწინებელი, რომელიც ასევე ვერ ეცოდინება მოდელს, იმიტომ რომ მოდელის პროფესია არის მოდელობა და არა ვარცხნილობის სპეციალისტობა. აქედან გამომდინარე, გამოდის ფოტოები, რომლის შემდეგ ფოტოგრაფს უწევს ღამეების გათენება და დამუშავება, იმიტომ რომ თმები არის სხვადასხვა ადგილზე გამოსული, იქ სადაც არ უნდა იყოს, არ არის სათანადოდ დალაგებული და ასე შემდეგ. ესეც არის ერთ-ერთი გავრცელებული შეცდომა. ასე რომ თუ აი ამ შეცდომებს ჩვენ აღმოფხრით, შედეგი გამოვა ბევრად უფრო მიმზიდველი და ლამაზი. მეორე ყველაზე გავრცელებული შეცდომა, რომელიც ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ეს არის გადაღება სრული სტილიზაციის გარეშე. და ეხლა აგიხსნით, რას გულისხმობ ამაში. მაგალითად, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესე, რომ ბრენდები, რომლებიც უშვებენ მხოლოდ ტანსაცმელს, რა თქმა უნდა, მათ კოლექციაში არის მხოლოდ ტანსაცმელი, ავიწყდებათ ფეხსაცმელზე. და გადაღების დროს ფეხსაცმელი მოაქვთ აი ნებისმიერი, რომელიც არ არის შეხამებული მთლიანად ლუკთან და ტანსაცმელთან. რის გამოც ესეთი დისბალანსი იქმნება გადაღების პროცესში და მთლიანი კადრი არ არის შეკრული, იმიტომ რომ ერთმანეთს არ უხდება ტანსაცმელი და ფეხსაცმელი. როგორიც არის დღევანდელ შემთხვევაში. ნახეთ, როგორი ფეხსაცმელი აცვია მარიამს, რომელიც არ არის ახლა ტრენდში, არ არის კლასიკა, რომელიც ყველაზე მეტად მოუხდება აი ამ ლუკს, ასე რომ ამ ვიდეოს მეორე ნაწილში უკვე გაჩვენებთ იმას თუ როგორი არის სწორი სტილიზაცია. აქედან გამომდინარე, გადაღება აუცილებელი არის, რომ იყოს სტილიზებული სწორად. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ისეთი ორეული, რომ აქსესუარები ვფიქრობ, რომ აქ არ მოუხდება, მაგრამ ძალიან ხშირად გვაქვს ისეთი შემთხვევა, რომ ტანსაცმელი ითხოვს, რომ მოდელს გაუკეთოთ აქსესუარი და ეს ფოტოსესიას უფრო კიდევ ალამაზებს, უფრო დახვეწილს და შეკრულს ხდის. ასე რომ სტილიზაცია არ მოიცავს მხოლოდ ფეხსაცმელს, ეს მოიცავს სხვა დეტალებსაც. შეიძლება კლატჩიც დაიჭიროს მოდელმა ხელში თუ კაბა აცვიან, თუნდაც ეგეთ ორეულზე რაღაც აქსესუარები, საყურეები, სამაჯურები, ყელსაბამები და ასე შემდეგ. შეიძლება სათვალეს გაიკეთოს მოდელმა, ანუ ფოტოსესიას სჭირდება სრული სტილიზაცია იმის მიხედვით, თუ როგორი ტანსაცმელი გვაქვს ჩვენ კადრში. მას უნდა გაესვას, რა თქმა უნდა, ხაზი, თუ ეს არის ძირითადი პროდუქტი და აი ამ აქსესუარების მეშვეობით ჩვენ უფრო ვამდიდრებთ ჩვენს პროდუქტს, ჩვენს ტანსაცმელს, რომელსაც ვუღებთ. მესამე შეცდომა ეს არის ყველაზე გავრცელებული და ბანალური სქემის არჩევა კატალოგის გადაღებისთვის.
რომელიც არის საკმაოდ ბრტყელი, მიიღება შედეგი, რომელსაც არ აქვს მოცულობა და ეს ნახატი არ გამოიყურება ძვირადღირებულად, რაც თავისთავად ცოტათი აუფასურებს იმ ტანსაცმელს, რომელიც ჩვენ გვაქვს კადრში. და ეხლა ნათლად გაჩვენებთ, როგორი არის აი ეს სქემა, რომელიც არის ყველაზე გავრცელებული და ძალიან ბევრ კატალოგის ფოტოებს ნახავდით მსგავსი სქემით. ეს არის ერთი დიდი softbox-ი ან octabox-ი, რომელიც მიმართული არის მოდელისკენ პირდაპირ და მოდით გადავიღოთ და ვნახოთ რა გამოდის აი ამ სქემით. ეხლა ვიღებთ სტანდარტულ ფოტოებს, სადაც მოდელი მოჩანს თავიდან ბოლომდე, კარგია. აი ესე. შემდეგ მუხლებს ზემოთაც უნდა გადავიღოთ აუცილებლად. მსგავს ფოტოებს თქვენ ხშირად შეხვდებით ონლაინ მას მარკეტებზე, ანუ ყველაზე დიდი ონლაინ ვებგვერდები, რომლებიც არის, სადაც იყიდება სხვადასხვა პროდუქტები, აი იქ ძირითადად ტანსაცმელებს სწორედ მსგავსი სქემით უღებენ. მე კი დღეს შემოგთავაზებთ ბევრად უფრო საინტერესო სქემას, რომლის მეშვეობითაც უფრო მოცულობით და უფრო მიმზიდველ შედეგს მივიღებთ. ეხლა კი მინდა გითხრათ მეოთხე შეცდომის შესახებ, რომელსაც უშვებენ ხოლმე კატალოგის გადაღებისას და ეს არის არა შესაბამისი პოზირება ტანსაცმლისთვის. და მოდით გაჩვენებთ ახლა ნათელ მაგალითს, როგორი არის ეს პოზირება. ხო, შეგიძლია ან გაიღიმო და რაღაცა იგოგოშკო. აი ესე. ესე ხელების გადადებამ სრულიად დამალა ამ პიჯაკის სილამაზე. როდესაც ესეც ძალიან გავრცელებული შეცდომა არის ხელების ჩადება. ხო, აი ესე ფოტოების გადაღებას რა თქმა უნდა შეცდომა არის და წეხან წელში რომ ჩაიჭერე ხელი ეგეც გააკეთე, კი ბატონო. აი ესე ხელი რომ ჩაჭერილი აქვს წელზე, არ ჩანს რომ თვითონ პიჯაკს აქვს ეგეთი ფორმა. და ეს ფორმა არ მიიღება უშუალოდ ხელების ჩაჭერით. ხო? აი ეს ყველაფერი არის. იყავი? დადექი ესე, წინ შემომიწევდი აი ეგრე. კი ბატონო, იყავი ეგრე. აი ამ შარვალს ისეთი ფორმა აქვს, რომ აი ეს დგომა არ უხდება. და თქვენც ახლა ნათლად ნახავთ ამ ფოტოებში. აი ეს იყო არასწორი პოზირება. აუცილებელი არის, რომ პოზები უხდებოდეს იმ ტანსაცმელს, რომელიც ჩვენ გვაქვს კადრში და ეხლა ამ ვიდეოს მეორე ნაწილში უკვე გაჩვენებთ იმას, თუ როგორი არის გადაღება, რა შედეგი მიიღება, როდესაც ყველაფერი სწორად გვაქვს გაკეთებული და დაგეგმილი. დახარე თავი? არ? ნახეთ როგორი პროფესიონალური ვარსკვლავობა ესეთია. მოდელი გაემზადა, გაუკეთეთ პროფესიონალური მაკიაჟი, ვარცხნილობა, შევურჩიეთ შესაბამისი ფეხსაცმელი და დავაყენეთ სრულიად სხვა განათების სქემა. ამჯერად ერთი განათების წყაროს ნაცვლად გვაქვს გამოყენებული 3 განათება და ერთი ამრეკლიც გვაქვს თეთრი ფლაგი. ასე რომ მოდით ვნახოთ ახლა რა შედეგი დაიდება აი ამ სქემით, მაკიაჟით, ვარცხნილობით და ფეხსაცმლით და რა თქმა უნდა სწორი პოზირებით. უფ, რა კარგია. დეტალების ფოტოც ძალიან კარგი გამოგვდის. იდეალურია. კარგია. აი ესე, კარგია. ეხლა გადაგიღებ თავიდან ბოლომდე. კარგია, იდეალურია. აი ერთი ხელი კარგია, იყავ ეგრე? დღეს სულ ეს იყო, დავამთავრეთ ჩვენ ულამაზეს მოდელთან ერთად. იმედი არის, რომ ეს რჩევები გამოგადგებათ, გამოიყენებთ და დადევთ ბევრად უფრო ლამაზ და ხარისხიან შედეგს. წარმატებებს გისურვებთ და დროებით.